ნაბიჯები ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობის დროს ეხვა დაანონსებული შემცირებული მთავრობა 100-120 მილიონი დაიზოგებაო 2013 წლის 1 იანვრამდე არსებული საგადასახადო დავალიანების სრულად ჩამოწერა და ეხლა პერსონიფიცირებას ვერ მოახდენ მაგრამ ერთი ორმა ადამიანმა ვისაც ნუ მოკლედ თავის წარმოდგენები არც ისე ადვილად ექნება ხომ ადამიანებზე მითხრა რომ ძალიან საინტერესოა ბანკებზე რაც თქვა ანუ რა არის ეს რა ნაბიჯები არის მისი მხრიდან. ხოდი რამდენიმე რაღაცის მინდა უპასუხო და ბარემ. კი ბატონო, ბძანე და შემდეგ ბატონ დათოსთან და თეორია. იუნისეფის კვლევით რო დავიწყოთ ამ კვლევაში არაფერი ახალი არ წერია სინამდვილეში, ყველა რიცხვი რომელიც ამ კვლევაში არის აღებული არის საქსტატის მონაცემებიდან, ამიტომ საუბარი იმაზე რომ იქ რაღაც კვლევით რაღაცა გამოჩნდა, ზღაპარია, სიღარიბე საერთოდ შეხება რაზეც იქ არის საუბარი, სინამდვილეში არასწორი ინფორმაცია არის, ყოველთვის მინიმუმ გაუგებარი ინფორმაცია, იმიტომ იქ საუბარი არის ოჯახების შინამეოვნების შემოსავლები გაზრდილი არის, ხარჯები დაკლებული არის, სუბიექტური აღქმა მოსახლეობაში სიღარიბის არის უფრო ნაკლები არის სიღარიბე, მაგრამ სიგარები გაიზარდა და ეს არის იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენი დათვლილი აქვს ლარებში და სიგარების მაჩვენებელი აქვს დათვლილი ხოლმე დოლარში და გასაგებია რომ ლარსაც დაემართა მაგის გამო ეგ მაჩვენებელი გაუარესდებოდა ამიტომ ამ დასკვნაზე ამ 25 გვერდიან დოკუმენტზე სერიოზული საუბარიც იმაზე რომ აქედან ჩანს რომ სიგარები გაიზარდა ქვეყანაში ჩემს უბრალოდ სასაცილო არის თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ქვეყანაში მძიმე მდგომარეობა არ არის ქვეყანაში ცხადია მძიმე მდგომარეობა არ ინიციატივებს რაც შეეხება და ზოგადად ბახტაძესთან მიმართებაში მოლოდინებს რაც შეეხება და ამ ხელისუფლების მოწმების ხელისუფლებ გაიარა რაღაცა ეტაპი ანუ პირველი წლებში მაგათ 2013-14 წელს ამ პარლამენტში იყავი, მათ ჯეროდათ რომ ისინი შეცვიდნენ ბიუჯეტს, რაღაცა სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი გავაკეთეთ და ეს გვიშველისო და მერე ნახეს რომ ეკონომიკა დადგა, უბრალოდ გაჩერდა. ამის შემდეგ რაღაცა ტიპის ცვლილებები გააკეთეთ და დაახლოებით გადავიდნენ ბიუჯეტი ისეთ ხარჯვაზე, როგორც წინა ხელისუფლება აკეთებდა, რამაც მოიტანა შედარებით უკეთესი ეკონომიკური ზრდა, მაგრამ სინამდვილეში თუ რეალურად გვინდა რაღაც შედეგის დადება და რეალურად გვინდა ეკონომიკა საფად გაიზარდოს, ქვეყანა მართლა საფად განვითარდეს, არანაირი რაღაცა შვიდი ფორმულა აქ არ არსებობს, ერთი ფორმულა არსებობს, ქვეყნის მთავრობის ზომა არის შესამცირებელი და გადავარ კიდე შემდეგ ცირე მთავრობაზე კიდე ვილაპარაკებ და სახელმწიფო ხელში აქტივები არის დასაპრივატიზებელი რომ ეს აქტივები ჩაერთოს ეკონომიკურ ფრუნაში კონკრეტულად სხვა გზა უბრალოდ არ არის ანუ ამას გააკეთეთ წავალ წინ ან არ გააკეთეთ და ესე ერთ ადგილს გავაგზავნებთ კეპნას და ნუ ნელ ნელა წავალ წინ თუ ამას წინსვლა ქვია თვითონ ბახტაძის ინიციატივებს რაც შეეხება კარგი ინიციატივა რაც იყო არის ცხადია დღეს ავტომატური უკან დაბრუნების ინიციატივა და მართლა კარგი არის ეხლა რაც გააჟღერა დღეს პარლამენტში 2013 წლამდე საგადასახადო დავალების რაღაცა ლეგალიზება ეგ ინიციატივა იყო კოკას 2013-ში მქონდა მე შეტანილი როცა უცნობმა მოარი მითხრა, ზუსტად ეგ ქონდა 2013 წლამდე ხელისუფლება შეიცვალა, წინა ხელისუფლების დროინდელი ბიზნესები რო არ გაჩერებული და მოლოდინის რეჟიმში ვარ ყოფილიყვნენ, მოდით გამოაცხადეთ ამნისტია, დალეგალდეს ყველაფერი, რომ არავის არ ქონდეს განცდა, რომ ეხლა რაღაც რევიზია მოხდება, იმიტომ რომ მსგავსი მოხდა მანამდე ვარდების რევოლუციის დროს და ეს აჩერებს ეკონომიკას და ქონდათ კიდევ ეს ეფექტი და მაშინ არ გააკეთეს. კარგია, თუ მართლა გააკეთეს, მაშინ ცუდი არაფერი არ არის, ეგეც კარგია. სხვა ინიციატივებს რაც შეეხება ბანკებთან მიმართებაში კონკრეტულად, ბანკებთან მიმართებაში ინიციატივები არის საშინელი მავნებლობა, ანუ ამის კონკრეტული შედეგი და დღეს უკვე დადგა ამის შედეგი არის ის, რომ ადამიანებს გაუჭირდებათ ცეცხლების აღება, მათ შორის გაუჭირდებათ განვადებების რაღაც პროდუქტების ხება და ეს უკვე შეგდოთ ახვიდეთ ნებისმიერ მავნებელია ბაბა კი ანუ ეს არის საზიანო ერთი ხვივ არის საზიანო ეკონომიკის რომ ჯამში ეს შეამცირებს ეკონომიკის დაკრიტებას რაც ნიშნავს ეკონომიკური ზრდა შემოდება ყველა შემთხვევაში და რაც თავარია დეკლარირებული მიზანი რაც არის თითქოს ამან პრობლემა უნდა შეუქმნას და ანუ უნდა შეზღუდოს მსხვილი ბანკები სინამდვილეში ამის ეფექტი იქნება საპირისპირო აუცილებლად ანუ მსხვილი ბანკები კიდევ უფრო გაიმყარებენ პოზიციებს ბაზარზე და პატარა საფინანსო ინსტიტუტებს ნიკო საფინანსოები იქნება და ონლაინ შეზღუდვა რაღაცები ამათ ეკება სინამდვილეში პრობლემა ანუ სინამდვილეში ამ რეგულაციების შედეგი იქნება ის რომ მსხვილ ბანკებს ვითომ ვისაც ებრძვის ბახტაძე ჩამოაცილებს კონკურენტებს და ისინი კიდევ უფრო გამყარდებიან და ნებისმიერ რეგულაცია ნიშნავს ხარჯ ბიზნესის მაგრამ რატომ მივიდნენ ამ გადაწყვეტილებამდე აი ხო პოპულარული თემა ხო მე არ დავეთახო ოპონენტს რომ პირველი ბახტაძე იყო მე მახსოვს არ ვიცი რომელი წელი იყო მაგრამ სააკაშვილი მახსოვს რომელიც იდგა და ბანკებს მიმართავდა რომ დაწიეთ პროცენტებიო თორე რაღაც დედაგიტი რაღაცა საერთოდ ბანკების თემა ოჩნებისთვისაც და სააკაშვილისთვისაც გახდა რაღაცა უცნაურად ისეთი კეთრად ხაზგასმული თემა ხო არა გაჭირულ აქეთა მხარეს და იქითაც ლაპარაკობენ ბანკები როგორ ახლა გაჭირულ ქვეყნებს ახასიათებთ ის რომ გაჭირულ ქვეყნებში ადამიანები იღებენ ბევრ სესხებს მათ შორის გაჭირულ ქვეყნებს ახასიათებს რომ ადამიანები უფრო რისკავენ მაგალითად აზარტულ თამაშებში არის პოპულარული ასე ჩვენ ვართ ეგეთი გაჭირულ ქვეყნები სადაც ადამიანები ეგეთ რაღაც არიან დაკავებული გასაგებია რომ ამ სესხებიდან დიდი ნაწილი მეორე პრობლემდება ეს ადამიანები ვერაფარავენ ამ სესხებს მეორე ვიღაცები ურეკავენ ამ სამოღალაზე ანუ ზოგადად ხარჯი არსებობს ზიზღი ფინანსური ინსტიტუტების მათ და განსაკუთრებით სხვა ბანკების მათ
მარჩურის ამ ზღის რაღაც ნაწილი არის სამართლიანი, რომ ბანკების რაღაც ნაწილი ფულს ასაშოულობენ არის სამართლიანი და რაღაც ნაწილი არის უსამართლო. უსამართლო ყველა ის ფული, რომელიც მათ ნაშოვნია სახელმწიფოსთან ალიანსში. მაგრამ და თუ დაქოქავენ ახლა დაგროვებით საპენსიო სისტემას, ბანკები იშოვიან ბევრ ფულს და ეს იქნება უსამართლო ფული. ეს იქნება სახელმწიფოს მიერ ჯიბიდან ძალით ამოცილი ფული, რომელსაც დაუდებენ დეპოზიტებზე ბანკებს. ანუ მაგრამ რატო აკეთებენ პოლიტიკოსები ამას? იმიტომ აკეთებენ, რომ ხედავენ, რომ კარგია თუ ბანკებს შეაგინებ, იმიტომ რომ განცდა ემოციურად აჯდები სწორ განცდას მოსახლეობაში. Ну, ЮНИСЕФ из Дасклоса до Кавшеки, Карапери, Ахалиари.